পুরো ঘোরা আবার ওভার ისტორიებია გააჩნია რამოდენი მარა ბოლო წლების განმავლობაში დარჩა ისე რომ უყურადღებობად არის მიქცეული. როდესაც გუნდი არ იქნება მესხეთის ხო ფეხბურთელა გუნდის სტადიონსაც მოვლა პატრონობა რა იმიტომ რომ ვენაცვალე ახალციხელებს და მესხელებს მაგათ ვარჯიშის უყვა თამაშის უყვა სულ ყველა მოდის ქუჩიდან იმ და დარჩა ის რომ უპატრონობის გამო ის რომ წყალი არ არის რომ დენი არ არის სტადიონი ამ მდგომარეობაში და როდესაც გუნდი იქნება და მესხეთის ფეხბურთელთა გუნდი იქნება ხო ამას სტადიონს პრობლემა არ არის შეიძლება მაქსიმუმ ორი კვირა დაჭიდეთ იმისათვის რომ თუნდაც გახრეოკებული გაუბედური სტადიონი იყოს იმ დონეზე რომ შეეძლოს ნებისმიერ პირველ ლიგის იქნება თუ უმაღლეს ლიგის გუნდს ფეხბურთი რო ითამაშოს ამას უნდა ელემენტარი პატარა თახა არ არის მაგ დამოკიდებული რაღაც 50 ასე ერთი მე ამასაც ვიტყოდი და თუნდაც იმას ვქეთო ერთი თვის ისა წლის ხელფასი ერთი ჩინოვნიკის ამ კიდე თანამდებობის პირი ვის დღევანდელ დღეს კურიროს ერთი წლის ხელფასი არის ის რომ შეინახოს გუნდიც ფეხბურთელთა გუნდი და სტადიონი ერთი კაცის ხელფასი და ამას აბა ჩვენთან არავინ არ ამას არ ფიქრობს მაგაზე ფესტივალი მოლოდინი მას ძალიან კარგი ეს არის ძალიან კარგი ფესტივალი რომელიც ყველა იმიტომ ამბობ მობილიზებული ვარ სულ ყველა ჩვენ მაგ საქმეში ყველა მაგას ფიქრობთ გარდა იმისა რომ აი შეიძლება პატარა ხარვეზებსაც ყველაფერს გამოურიცხავთ იმისათვის რომ ყველაფერი ჩატარეს ეს იყოს მისაღები იმისათვის რომ გაისად ეხლა თუ 12 გუნდი ჩამოვიდეს ჩამოდეს 16 20 22 და ფესტივალი ეს სტადიონი გაივსოს ეხლა საბი ცუდიც არ არის მეორე მხარეს ეხლა სტადიონზე შემეკითხე და ნახე რა საქართველოს ჩემპიონატი ჩატარდა მძლეობას მომ ეს ცუდი კი არ არის გასა საქართველოს ჩემპიონატი ეს ისტორია საქართველოს არ ახსნა ისე არ ახსნა პირველ ლიგაში ეხლა რა გუნდი ყავდა როცა ახალციხეში და ახალციხელებს შეეკითხები და ახალციხეში პირველ ლიგაში თავის ისტორიის განმავლობაში 18 განაცხადში იყო და 18 ახალციხელი იყო და 5 კიდე მე-12 კლასელი ამაზე მეტი მიხდება რა გინდა და ამათ ამ წუთი ერთი წუთი თუნდაც რაღაცა წარმატება და ესე არ მოდის უნდა შრომა უნდა წვალება რასაც ჩვენ შრომოთ უყოლა ჩვენ სტადიონზე ვარ და ყველაფერს ვაკეთებ და გაკეთებს ისე როგორც ახალციხეში გეკეთებ რა შეთქოდის მაყურებლებს დავბადიჟები მოგზავნენ ის სიამოვნო უნდა მოვიდნენ სიამოვნება ნახო ნაუბალი ციკოთა ჯერ თავიან შვილებს დიდების ყველაფერი სურპრიზი არ არის თუნდაც ამხელა ასეთი ჩემპიონატი და ასეთი ლამაზი ფესტივალი ახალციხეში არ ჩატარებულა და ამაზე მეტი სანახაობა რა უნდა ნახოს ადამიანს მოგზავნენ ლამაზე დაგვესწრო ვასიამოვნეთ ის თვითონაც ნასიამოვნები დარჩებიან გალამაზებული იქნება ყველაფერი სურპრიზებით და რაღაც რაღაცები როგორც ვთქვი სავსებე აუქნეთ ყველას უსურვებ რომ მომზადებული იყოს და ის სილამაზე დაინახათ რაც პატარა ფეხბურთიც არის რაც ფესტივალს ქვია რაც ციფოდა სიყვარული ქვია და იმ ყველას ნუ დაკარგა იმ დღეებს და სულ ყველას ჩვენ ვართ საქართველოს